მოდი პირველი კითხვით დავიწყოთ. რა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი ის, რაც IT project management-ის კურსიდან წაიღე? ყველაზე მეტად, რასაც გამოვარჩევდი კურსის ღირებულება, რაც არის, ეს იყო სტრუქტურის არსი მნიშვნელობა და ძალიან დიდი თეორიული ცოდნა და პრაქტიკული ასევე. რას ნიშნავს შენთვის ცოდნის გადაცემის პროცესი? ძალიან კარგი კითხვა. ზოგადად ცოდნა არის საჩუქარი, რომელიც გაქვს. და ასე არის, რომ საჩუქარი უნდა აჩუქოს სხვას. ჩემთვის მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ როდესაც ადამიანს რაღაცას ვასწავლი, მაგ შეგრძნება, რომ მას კარიერაში ვეხმარები და კიდევ ერთ ნაბიჯს ვადგმებინებ წინ მისი კარგი მომავლისკენ და ჩემთვის ეს არის ძალიან მოტივატორი შემდგომი უფრო მეტი სწავლებებისა და საჩუქრებისთვის, ასე ვთქვათ. როგორ შეიცვალა შენი ხედვა IT project management-ის კურსის დაწყებიდან დღემდე? თავიდან მეგონა, რომ IT project manager-ები იყვნენ ძალიან ხისტი ადამიანები და კონტროლის მოყვარული ადამიანები, რაც ჩემგან არის ძალიან შორს, იმიტომ რომ ვარ ძალიან ღია, უშუალო და აი ეს განწყობა იცი, რით შემეცვალა, რომ ეს ადამიანები არიან ძალიან ღია, აქვთ ძალიან კარგი ემპათიის უნარი, რაც ჩემთვის მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე მაღალი ემოციური ინტელექტი, იმიტომ რომ გარდა კონტროლისა, ესენი არიან ფასილიტატორები და გუნდში მოტივაციის ამაღლებასაც ხელს უწყობენ. აი ეს რომ აღმოვაჩინე განსაკუთრებით გამიხარდა და ვთქვი, რომ ეს უკვე ჩემთან ახლოა. და მოკლედ არა მხოლოდ project manager-ი, არამედ ფასილიტატორის როლსაც ირიგებს და რაც ძალიან კარგია. რას ითვალისწინებ ყველაზე მეტად კურსის სილაბუსის შედგენისას? ძალიან კარგი კითხვაა და ძალიან რთული იყო სხვათა შორის, როდესაც დავიწყე სილაბუსზე ფიქრი. მახსოვს ძალიან ბევრი ძებნები განვახორციელე და ქართული, არაქართული ძალიან ბევრი კურსის სილაბუსი წავიკითხე. რა გავიაზრე და მივხვდი, რომ არ იყო კარგი და ვფიქრობდი, რომ ძალიან შაბლონური იყო და ავდექი და ასე ვთქვათ, აბსოლუტურად გადავშალე ყველაფერი ის, რაც ჰქონდა სხვას და ვიხემძღვანელე საუკეთესო პრაქტიკებით. მარტო თეორია კი არ ყოფილიყო ამ სილაბუსში, არამედ ყოფილიყო кейსები და ორდღიანი ვორქშოპი, ფასილიტაციის ტრეინინგი რაც ჰქონდა, რომელიც გვეხმარება და ეხმარება პროექტ მენეჯერებს რთული შეხვედრების მართვაში, ესეც იყო ძალიან კარგი ასე ვთქვათ, მოტანილი მასალა, იმიტომ რომ საქართველოში არის ეს პრობლემა, ბევრი შეხვედრები არ ტარდება სწორად, შესაბამისად ვფიქრობ, რომ ჩემი სტუდენტები, ვინც გაიარეს ეს კურსი, არ გაუჭირდება შემდგომში ასეთი შეხვედრების წარმართვა და ეს სილაბუსი მგონია, რომ მათ დაეხმარება.